ბათუმის დელფინარიუმი. ეს უნიკალური ღირსშესანიშნაობა ბათუმში 1965 წელს გაიხსნა. თავისი 40 წლიანი არსებობის მანძილზე ბათუმის დელფინარიუმი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ადგილია აქ ჩამოსულთათვის. იმიტომ რომ აქ ბათუმის დელფინარიუმში ადამიანის საუკეთესო მეგობრები დელფინები ბინადრობენ. ეს არის საუკეთესო ემოცია, რომელიც კი შეიძლება თქვენ აქ მიიღოთ. ამიტომ აუცილებლად, როცა არ უნდა მოხდეთ ბათუმში, ყოველთვის ესტუმრეთ ბათუმის დელფინარიუმს. როგორც ამბობენ, დელფინები არიან არსებები, რომლისგანაც ადამიანს ბევრი რამის სწავლა შეუძლია. რა უნდა ვისაუბროთ? მოთმინება მაგალითად. ძალიან დიდი უნარი აქვს მოთმინების. ესე იგი წარმოიდგინეთ არსება, რომელიც არის 3-ჯერ, 4-ჯერ უფრო მძიმე შენზე, ადამიანზე, ფიზიოლოგიაში ნამს და როდესაც თავს აბეზრებ, ну, თქვათ, მათთან ზოგადად ურთიერთობა, ან უკვე რაღაცა ისეთ პირობას, რომელიც მას ასიამოვნებს, აგრესიულობის ესე ელემენტი არ აქვს. უკანასკნელ მომენტამდე აგრესიულები არიან მხოლოდ და მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ დედა და შვილის ურთიერთობაში ჩაერევი. ეს იგი რა, თუ შვილთან დააპირებ, თქვათ, ან გამოაცალკეო, დააშორდეს, აი მხოლოდ და მხოლოდ ამ პერიოდში შეიძლება გამოდა. ისიც აგრესიულობის დონესაც გააჩნია და ზღვარს. რო იტყვიან, ეს იგი არაზუს არ გაგწირავს მოლოდინი. მაქსიმალურად ცდილობს თავი აარიდოს კონფლიქტურ სიტუაციას და განშორდეს ამას ყოველდღეს. აი ადამიანებს ეს გვაქვს სასწაული მოდგა. ამასთანავე ბევრი რამე გვაქვს სასწაული იმასთან დაკავშირებით, რაც თანადგომას რაც ახება. ძალიან სოციალურები არიან. აი ალბათ ხსმენიათ, რომ ხშირად ხდება ხოლმე, რომ გამოივიყა რაღაცა ჯგუფი დელფინების სანაპიროს. არის აღწერილი შემთხვევები, როდესაც აბსოლუტურად ჯანმრთელი ჯგუფი დელფინების ირიყა, მაგრამ ერთი საკმარისი ავად იყოს, თქვა და საკმარისია ის ერთი გამოირიყოს, დანარჩენებიც ესე იგი მოდიან მათ საშველად. დააბრუნდნენ ისინი და თვითონაც რჩებიან საბოლოო ჯამში ესე იგი გამორიყულები. კეთილშობილნი და ინტელექტუალურები ასე ახასიათებენ მეცნიერების სამყაროს ამ უნიკალურ ბინადართ, რომელთაც სიყვარულის გამოხატვის გასაოცარი ნიჭი გააჩნიათ. დელფინები გამოირჩევიან მაღალი ინდივიდუალიზმით. შეიძლება ითქვას, რომ ორი ერთნაირი დელფინი სამყაროში არ არსებობს. ვიზუალურობის გარდა ისინი ერთმანეთისაგან ბუნებით განსხვავდებიან. როგორც ბათუმის დელფინარიუმში ამბობენ, თითოეული მათგანი დამოუკიდებელი პიროვნებაა. ბათუმის დელფინარიუმის ამ ბინადრებთან ურთიერთობა ამის ნათელი მაგალითია. ყველაზე უფროსი აქ არის მონიკა. მონიკა უწოდეს სახელები სხვადასხვაშორის ეს იმითი არის გამოდი დარქმეული რომ აი წუთელი რომელიც მასთან მუშაობს მასში დაინახა მონიკა ბელუჩის რაღაცა და ამიტომ გადაწყვეტეს რომ მონიკა აი ეს არის მონიკა დიახ ეს არის მონიკა საყვარელი არსება ფენა არის ის რა? ფენა არა. აი ახლა ხმა გამოსცა, გაიგონეთ რომ ეს სხვა არ მოვიდეს. ხმა გამოსცა რომ იმას უთხრა რომ შენ წადივე ახლა მე მოვიდე რომ. ეგოისტები არის? ეგოისტები არა. კი, მაგრამ აი მოვიდა მისი შვილი. ეს არის ნინი. და ნინის ნებასა და ნინი ცოტა ცელხი გოგოა, შეიძლება ხელზე წაგაბლოთ პირი. ხო. სიამოვნებს რო ეფერები ფაქტია. სიამოვნებს, ამაც შეუძლიათ, ესე იგი თქვენ თელ დღის გამავლობა შეიძლება ეფეროთ და იქნებიან თქვენთან ურთიერთობა არ მოსწინდება. დელფინები უნიკალური მხედველობით, სმენითა და სისწრაფით გამოირჩევიან. ისინი წყალში 50 კილომეტრი სიჩქარით გადაადგილდებიან და 5 მეტრ სიმაღლეზე ხტებიან. განვითარებული აქვთ ბგერითი სასიგნალო ორგანო, რომლის მეშვეობითაც ერთმანეთს ეკონტაქტებიან. ესე იგი ამათ აქვთ ხმები აქვთ გარკვეული ჯგუფი ესე იგი სიხშირეების არის საკომუნიკაციო ერთმანეთში კომუნიკაცია და ასევე ამ აპარატის ესე იგი ასე ვთქვათ სონარის მეშვეობით ესენი კითხულობენ ხედავენ
გარდა ამისა ისინი ხმებს გამოსცემენ ასე ვთქვათ ერთმანეთთან საურთიერთობაში. ეხლა რო იცოდეთ ისინი ერთმანეთში ამ ხმებით ერთობას საწარმოებენ, სახელებიც აქვთ მათ, თვითონ აფრენენ. მაგალითად ახალდაბადებულს ისინი აფრენენ სახელს. რაღაცა სახელს, რაღაცა ბგერების რაღაც გარკვეული ჯგუფი იქნება სახელი. აი მაგალითად ია. ეს ჭირდებათ აუცილებლად, იმიტომ რომ პატარა როდესაც ჩდება, აი რომ დედასთან იყოს ყოველთვის დედას გვერდით უნდა იდგეს, მუდმივ კონტროლში უნდა იყოს. როგორც ვიცი, დელფინი თუ არის შემთხვევა, ყოველთვის მზად არის ადამიანის გადაარჩინოს ადამიანი. აი ეს ინსტინქტია. ეს იცით რა არის, მე მაგალითად მაგაში ვერ დაქეთახმებით როგორი ინსტინქტი. წყალში როდესაც ხდება რაღაც გარკვეული ვთქვათ გარკვეულ სიტუაციაში ადამიანი და აქვს შრება, არის აღწერილია ნამდვილად არის ფაქტები, როდესაც ვთქვათ დელფინებს მაგალითად დაუცავთ ზვიგენებისგან ადამიანი, კი დაუცავთ ზვიგენებისგან, აღწერილია თვითონ ვისაც ეს შემთხვევა, ეს შემთხვევა ეს ერთი, მეორე არის ესე იგი შემთხვევები, როდესაც დელფინს გამოუყვანია ნაპირთექვის. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაზე ახლოს არიან ადამიანის ბუნებასთან? ისეთ რა არის, მე ვერ აი სწორედ მაგთვრი ვერ გამოვყოფ, მაგალითად ვერ მოვაშორებ მაგალითად მე ადამიანებს, იმ მეგობრებს, როგორიც არის ძაღლი, ცხენი. დელფინს რო კიდურები ქონდეს და შეეძლოს თქვა ხმელეთზე სიარული, მე მგონი ყველას ჩაუდგება სათავეში ამ იერარქიულ კიბეს. იმდენად მეგობრული. იმდენად მეგობრული და იმდენად ინტელიგენტები არიან. ინტელიგენტები მეოხედულობაში ინტელექტუალურები. დელფინები ყველა ერთმანეთისგან განსხვავდება, ყველას თავისებური ხასიათი აქვს. ასევე ძალიან ერთგულები არიან, ენით აუწერელია ამათთან ურთიერთობა. იმდენად ადებითი მუხტი მოდის ამათგან. ბავშვებივით არიან და ძალიან ენით აუწერელი არსებები არიან. წვრთნის პროცესში საკომუნიკაციო ჟესტიკულაციასა და სპეციალურ სასტუენს, ეგრეთ წოდებულ ბრიჯს იყენებენ. ბრიჯი ჩვენ ვაგებინებთ, სწორი იყო მისი ქცევა თუ არა. ხმა არის მითმა და ამის საშუალებით ვაგმოვინებთ, რომ ქცევა იყოს სწორი თუ არა სწორი. თავად ნახავთ ეხლა. აი ეხლა ვაძლევ ბრიჯს. და ჩერდება. ანუ იცის. დაიგო. რო კარგი გოგოა და მოვიდა. ურთნელისა და დელფინის ურთიერთობა რო გაიბას, პირველ რიგში არის ნდობა მოსაპოვებელი ამათთან. რო შეგიყვანო, შეაყვარო თავი და ამის შემდეგ უკვე იწყება ურთიერთობის პროცესი. თავარია ნდობა მოიპოვო. ამ ნდობაზე და ამ დიდ სიყვარულზე ეგ დამყარებული დიდი შოუ. დიდი შოუ. დელფინების შოუ ბათუმის დელფინარიუმში ორ შაბათის გარდა ყოველ დღე იმართება. შოუზე წარმოდგენილი 30-მდე ნომერი მაყურებელზე წარუშლელ შთაბეჭდილებას ტოვებს. სამენოვან შოუში 4 წვრთნელი და 8 დელფინი მონაწილეობს. ზოროს, მაიას, მონიკას, ციცის, ფლიპერის, მარკოსა და ყველაზე პატარა მონაწილეების. ბათუმის დელფინარიუმში დაბადებული ნინის, კვირიას, ოლიმპიასა და მწვრთნელების დამსახურებით შოუ, რომელიც დღის განმავლობაში სამჯერ იმართება, ყველაზე ემოციური და სასიამოვნო სანახაობაა უფროსებისთვისაც და უმცროსებისთვისაც. ვით უმეტეს ნამდვილ დღესასწაულად შეიძლება ითქვას, თუ გაგიმართლებთ და შოუს ერთ-ერთი ნომრის მაყურებელი მწვრთნელის როლში აღმოჩნდით. ეხლა გიორგისთან ერთად მე შევეცდები გავაკეთო ერთი მოძრაობა, რომელსაც აუცილებლად მოყვება დელფინების. აი შლით ხელს. ქცევა. აი ეს შლით ხელებს. შლით ხელებს. კი, და ესე ვაბრუნებ. ვაბრუნებ. შემდეგ ვკრავ ტაშს. ვკრავ ტაშს, კარგი. აი თავად გამოცხადა. ეხა ტაში. აი ეს ხელი 1 2 და წავიდა. აი. აი შემდეგ ამ ბრიჯის საშუალებით ვაჩერებ. ამ
ამ მოულოდნელი ექსპერიმენტის შემდეგ ბათუმის დელფინარიუმს იმიმედით ვტოვებთ, რომ დელფინები ცოტაოდენი ნდობა და სიყვარული მაინც დავიმსახურეთ. დელფინებს, ამ უნიკალურებსა და შესაძლოა ბუნებაში ყველაზე კეთილშობილ ზღვის ბინადრებს სამყაროში თავი მხოლოდ და მხოლოდ სიყვარულითა და ერთმანეთის თანადგომით გააქვთ. სასიხარულოა, რომ მათთან სტუმრად მისვლა სწორედ თანადგომის შედეგად მოახერხეთ. ამ თანადგომისთვის გვინდა მადლობა გადავუხადოთ აჭარის ტელევიზიას. დელფინებთან ერთად გატარებული რამოდენიმე საათი, როგორც ცხოვრების საუკეთესო ეპიზოდი, კიდევ ერთხელ გვიმტკიცებს აზრს, რომ ადამიანებს ბუნებისგან და მისი ბინადრებისგან ჯერ კიდევ ბევრი რამ გვაქვს სასწავლი.